აი ამ სატრაპების სათავეში იდგნენ ადმინისტრაციული მოხელეები, რომლებსაც სატრაპიების სათავეში უფრო სწორად, რომლებსაც სატრაპები ეწოდებოდა. ეხა ამ ადმინისტრაციულ დაყოფაში, ანუ დარიოსის მიერ გატარებულ აი ამ რეფორმაში მნიშვნელოვანია ის, რომ აი ეს ადმინისტრაციული პუნქტი, ხო, არ ემთხვევა სამხედრო ოლქებს. ანუ ქვეყანა, ეხლა მაგალითად მოგეხსენებათ, ხომ ბიზანტიის მოდელი როგორ იყო? დაყოფილი იყო მთელი იმპერიის ტერიტორია თემებად და ეს თემები იყო ადმინისტრაციული ოლქიც და სამხედრო ოლქიც. ანუ ამის მმართველი, თემის მმართველი იყო ამავე დროს უმაღლესი სამხედრო პირი იმ რეგიონში. ირანის ადმინისტრაციული მოწყობა ასეთი სისტემით არ განხორციელდა. ეხლა აქემენიდთა მმართველობა და მათი ძლიერების თუბნება წინაპირობა გახდა აქემენიდთა მმართველობა დაფუძნებული იყო ჯარზე და მათი ძლიერების წინაპირობაც იყო ეს. აქედან გამომდინარე, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ შეექმნათ განსაკუთრებული სამხედრო ოლქები. აი ეს ოლქები ყოველთვის არ ემთხვეოდა სატრაპიებს და რაოდენობრივადაც, როგორც წესი, სატრაპიებს ჩამორჩებოდა ხოლმე, ანუ იყო რაოდენობრივად სატრაპიებზე ნაკლები. ახლა დარიოს აი ესეთი გამარჯვებების შემდეგ, სამხედრო გამარჯვებების შემდეგ, ბუნებრივია ძალიან დიდი ამბიციები გაუჩნდა და მათ შორის მისი ერთ-ერთი ამბიცია იყო და თავი გამოაცხადა კიდევაც მსოფლიოს მმართველად. და იმისათვის, რომ მას და პრინციპში ეს ხა მაინც და მაინც შორს არ იყო რეალობისგან, იმიტომ რომ მართლაც ირანი აერთიანებდა თავის სახელმწიფოში მაშინდელი ცივილიზებული კაცობრიობის თითქმის აბსოლუტურ ნაწილს, ერთადერთი რეგიონი, რომელიც არ შედიოდა მის ფარგლებს შიგნით, არ იყო მოქცეული, ეს იყო ბერძნული პოლის სახელმწიფოები. და რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, დარიოსმა გაიაზრა, რომ თავისი მსოფლიო ბატონობის დამკვიდრებისთვის აუცილებელი იყო ამ პოლის სახელმწიფოების დაპყრობა, სახელმწიფო ათენის და სპარტის, და რა თქმა უნდა, შეუდგა საგულდაგულო მზადებას მათ დასამშვიდებლად, სამხედრო მზადებას. მაგრამ მას იმედები გაუსრულდა, რადგანაც ერთი მეორის მიყოლებით ის დამარცხდა ბერძნებთან ბრძოლაში. და მათ შორის, ვაიმე უკაცრავად, ეხა ჩვენ უკვე საუბრობთ დარიოსის მემკვიდრეზე, ქსერქსეზე, რომელიც მეფობს 400 86-დან 465 წლამდე. ანუ დარიოსის დროს იწყება ეს მსოფლიო ბატონობის, ირანის მსოფლიო ბატონობის დამკვიდრებისთვის საგულდაგულო ზრუნვა და სხვადასხვა სამხედრო ოპერაციების განხორციელება. ხოლო ქსერქსეს ეს იდეა თუგნებად სხვა ჭრილში გადააქვს და მისი სამხედრო მოღვაწეობის მთავარ ამოცანად ბერძნული პოლის სახელმწიფოების დაპყრობა უკვე. ამავე პერიოდში, ანუ აი ამ ირანული ძლიერების დროს, ირანის დედაქალაქია ქალაქი პერსეპოლი, მოიხსენებათ, სახელწოდება არის აბსოლუტურად ბერძნული, ანუ სპარსული ქალაქი, პერსის უკვე მოგახსენებთ, რომ სპარსეთია ბერძნულად, პერსია პერსეპოლი, ანუ სპარსული ქალაქი, რომელიც აი იმპერიებში, ხა კარგად ვიცით, სიმბოლო და აი ამ სიმბოლოები რა მნიშვნელოვანია და სიმდიდრის აფიშირებაც რაოდენ მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ აი
ამ ყველაფრის საუკეთესო გამოხსნა ხატულებად შეიძლება ჩაითვალოს პერსეპოლი, იმიტომ რომ ეს იყო ტერასზე აშენებული ქალაქი, რომელიც დაბლობს დახურებდა და რაღაც ისე ჩთაბეჭდილებას ტოვებდა, რომ არც მიწის იყო, არც ცის, ანუ რაღაც ცაში გამოკიდებული ქალაქი იყო. უმდიდრესი ქალაქი აქ იყო თავმოყრილი სპარსეთის მთელი სიმდიდრე. სასახლეში გადმოცემის თანახმად იმდენად დიდი სასახლე იყო, რომ 10000 ადამიანი ეტეოდა. აქედან გადიოდა მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით უამრავი გზა, ანუ ძალიან კარგად იყო დაკავშირებული ის მაშინდელ სავაჭრო ცენტრებთან. და როგორც ცნობილია, აი ეს გზებიც იმდენად კარგად იყო მოწყობილი, რომ არსებობდა ამ გზებზე სასტუმროებიც და ერთგვარი საფოსტო მომსახურებაც, რომ აი პერსეპოლისკენ მიმავალ ადამიანებს ეგრძნოთ მაქსიმალური კომფორტი. ახლა დავუბრუნდეთ თვითონ ქსერქსეს ერთგვარ ამბიციებს, რომელიც იწყებს, ასე ვთქვათ, და აგრძელებს თავის წინამორბედის მიერ დაწყებულ ძალიან წარმატებულ პოლიტიკას. იმ მნიშვნელოვან ბრძოლებს შორის, რომლებიც გაიმართა ბერძნებსა და ირანელებს შორის, აუცილებლად უნდა დავასახელოთ მარათონის ბრძოლა 490 წელს. რამდენიმე სიტყვით მოგახსენებთ ამ ბრძოლასთან დაკავშირებით. ეს იყო ირანელების ბრძოლა ბერძნული პოლის სახელმწიფოს ათენის წინააღმდეგ და სოფელი, აი სოფელი მარათონი გახლავთ ათენიდან მოშორებით და ათენიდან არის მოშორებული და მანძილის მანძილი ძალიან კარგად არის ცნობილი და ახლა გეტყვით რატომ. ეს არის 42 კილომეტრი და 196 მეტრი. და რატომ არის ახლა ეს ცნობილი? ახლა მოგახსენებთ, მარათონი თქვენთვის კარგად ნაცნობი სიტყვა, ეს ახლავთ ოლიმპიური თამაშებში შესული ერთ-ერთი სპორტის სახეობა. აი გზა, გასარბენი გზა სწორედ აი ამ მანძილს შეიცავს და მომდინარეობს აი ისტორიული ბრძოლის შედეგად. და როდესაც ათენელების გამარჯვების ათენში შეტყობინება იკისრა ერთ-ერთმა ბერძენმა მეომარმა, მან სულ მოუთქმელად განვლო ეს მანძილი მარათონიდან ათენამდე, შევიდა ათენში სირბილით, მან ეს შეძლო, მოახერხა ათენელებისთვის ეცნობებინა, მისი ბოლო სიტყვებია დავიმარჯვეთ, და ის იმდენად დაიღალა, რომ აი ამის შემდეგ ის ადგილზევე გარდაიცვალა და აი ამის საპატივსაცემოდ არის ეს სპორტის სახეობა, რომელიც როგორც აღნიშნე ოლიმპიური თამაშების სიაში გვხვდება და აი ამ ბერძენი მებრძოლის სახელიც არის ცნობილი, ფიდიპიდე. და ამ ფაქტს იხსენიებს არაერთი ბერძენი ისტორიკოსი, მათ შორის პლუტარქი. და ბერძნულ ირანულ თუ სპარსულ ომებს რაც შეეხება, ერთი ეს მარათონის ბრძოლა აღსანიშნავია აუცილებლად მოსახსენიებელი და შემდეგი უკვე ძალიან სერიოზული დამარცხება ირანელების, ეს გახლავთ 480 წელს სალამინის საზღვაო შეტაკება, სადაც ირანელები ასევე დამარცხდნენ ბერძნებისგან. ამის შემდეგ 459 წელს განხორციელდა ბერძნებსა და სპარსელებს შორის საზავო ხელშეკრულება დაიდო, მაგრამ ამის მიუხედავად ირანელებს ეს საზავო ხელშეკრულება არაერთხელ დაურევიათ და
ისინი არაერთხელ ჩარეულან საბერძნეთისში და საქმეებში. მაგრამ თანდათან უკვე იგრძნობოდა, რომ ირანის, აი ეს უზარმაზარი იმპერია განიცდიდა რღვევას. ერთი მხრივ ამის მიზეზი იყო შიდა დაპირისპირებები, სატრაპების სეპარატისტული მოქმედებები, თვითონ დაპყრობილი ხალხების არაერთი აჯანყება, რა თქმა უნდა, ეს ლაშქრობებიც ყოველთვის ქვეყნის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური რღვევის ხარჯზე ხდება და რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ნებისმიერი ქვეყნისთვის აი ესეთი მასშტაბების ლაშქრობების მოწყობა და ბუნებრივი იყო ამ ყველაფრის შემდეგ ირანს ძალიან გაუჭირდებოდა მაკედონელთა ძლიერი სახელმწიფოსთვის გაეწია წინააღმდეგობა.